Karelis rajonis sopel Dlevi Juashi, kartuli ჭიდაობის ტრადიციული ტურნირი მიმდინარეობს. Გამარჯვებულები რამდენიმე წონით კატეგორიაში უკვე გამოვლინდნენ და სპეციალური პრიზებიც მიიღეს. ტრადიციული სპორტული ღონისძიების შესახებ უფრო დეტალურად ჩვენი სიუჟეტიდან შეიტყობთ. Dlevi Juashi მდებარე ოლიმპიური ჩემპიონის შოთა ხაბარელის სახელობის ქართული ჭიდაობის არენაზე შეჯიბრება დილის 11 საათზე დაიწყო და ამ დრომდე მიმდინარეობს. ქართული ჭიდაობის ტრადიციული ტურნირი მსოფლიოს ორგზის ჩემპიონი ძიუდოისტის ნიკოლოზ შერაზადიშვილის სახელობისა. ვიდეო თვალით ესე ნაკურები ქონდა, მაგრამ მაინც ესე ლაივში სხვა შეგრძნება არის ეს მუსიკაც, ესეთი ახლო ვიდეო. ჩვენ ძიუდოში მიჩვეული ვარ, ცოტა დაშორებით არის ეს ნაკურებელიც და აქ ისე წრიულა და ისე ლამაზა და ისე ახლოს გრძნობ, რომ თავი ჩემ ჩვენს ასე ამოვნოა. მე დიდი სიამოვნით ვიჭიდავები. ტურნირი 5 წონით კატეგორიაში გამართა და თითოეული წონის საუკეთესო მოჭიდავემ პრიზის სახით 3000 ლარი მიიღო. აბსოლუტური ჩემპიონისთვის კი 10000 ლარია დაწესებული. ამჯერადაც გამორჩეული იყო პაატა ღვინიაშვილი. მან 90 კილოგრამ წონით კატეგორიაში პირველი ადგილი დაიკავა. ღვინიაშვილი ქართული ჭიდაობის ორგზის აბსოლუტური ფალავანია. ის სხვადასხვა წლებში სამბოსა და ყაზახური ჭიდაობის სახეობა კურაში გახდა მსოფლიოს ჩემპიონი. ქართული ჭიდაობა ყველაფერია ჩემი. ეს არის ჩვენთვის დედა ჭიდაობა. სურათზე მომსადებია. აქვს ეხლა ძიუდოს სტილი ისე შეიცვალა, რომ ქართული ჭიდაობიდან უნდა ავიღოთ ილეთები, რომ ევროპა და მსოფლიო და ოლიმპიურ თამაშებზე მიიღოთ მონაწილეობა და რაც ჩვენ წაგვადგება. ეს არის გადავლება, ხელა მოკიტილი, მოგვერდი, ისრული. ასე რომ ქართული ჭიდაობა ძალიან დიდ რამეს ნიშნავს ჩვენთვის. Dlevi Juashi ტრადიციულ ტურნირს სხვა საპატიო სტუმრებთან ერთად ძიუდოს ეროვნული ფედერაციის პრეზიდენტი გიორგი ათაბეგაშვილი და ქარელის მუნიციპალიტეტის მერი ზაზა გულიაშვილი ესწრებოდნენ. ქართული ჭიდაობა ნამდვილად არის ის საგანძური, რის გამოც ჩვენ ქართველები საჭიდაო სახელმწიფოსა განსაკუთრებით ძიუდოში ვახწევთ ძალიან დიდ წარმატებას. საკმაოდ საინტერესო ორთაბრძოლები მიმდინარეობს, ასევე გათამაშდება იქნება აბსოლუტური ჩემპიონატი. თავმოყრილია კიდე ტიტულოვანი სპორტსმენები არიან, მსოფლიოს და ევროპის ჩემპიონები, რომლებიც მონაწილეობენ და ეს ახალგაზრდობისთვის, ამსოფლისთვის, არამარტო ამსოფლისთვის, ქარელის მუნიციპალიტეტის ახალგაზრდობისთვის სტიმული იქნება ერთ-ერთი, რომ რა მნიშვნელოვანია ქართული ჭიდაობა. ქართული ჭიდაობის ღონისძიებები ქვეყნის სხვადასხვა რეგიონში სისტემატურად იმართება. სპორტის ამ სახეობის ტურნირები საქართველოში 1928 წლიდან ტარდება და მისი ილეთები თავისი სპეციფიკის მიხედვით 7 ძირითად სახეობას მოიცავს. 3 წლის წინ ქართული მრავალხმიანობის, ქვევრის ღვინის დაყენების, უძველესი ტრადიციული მეთოდისა და ქართული ანბანის სამი სახეობის კულტურის შემდეგ იუნესკოს მსოფლიოს არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის წარმომადგენლობით ნუსხაში ქართული ჭიდაობაც გაწევრიანდა.